ანუ ეს არის ის გისოსები, ხო? სამი ფანჯა. იდეს. ანუ ამას კეტავთ ხოლმე? კი, ისე. მოიც მოძრავი რომ შესასვლელი კარებში. ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ აქედან შევიდა, აქედან შევიდა, თუ აქედან შევიდა. აქ შევიდა და აქედან გავიდა, მაგრამ. აჰა. ანუ ეთქობა რომ ერთიანი, ხო? არც იქით არიხსნება, ხო? არა, არ იმას. დაანალიზებ რომ მეერთეთ რომ პროკურატურა სტილოს მიჩნევა. რაღაცნაირად, რაღაცნაირად საქმე გადაიტანოს სხვა ყურადღებას. გადაიგეთ, ხო? კი. აშკარადაც არ ეთქობა რომ გუშინდელი ჩასხმულია, ხო? სხვა სართულზე ასასვლელი შიგნიდან არ არის, ხო? სხვა სართულზე არის, მაგრამ სხვა სართულიდან რომელი გიჟი გამოდის? ხო. მაგალითად ისე დააფიქსირეთ. ისე შეძრავები. ამ დროს არაფერი. ამედან ეს უნდა შეუძლებელია. მაგენა რომ დროს არ ერთად ვერ შეძლებს. არა, ის შეძლებს. რაფი, სტოპ. ის პროკურატორი პირველი ის აი მიშრო პასუხის გასა რა თქმა უნდა პატარა ოჯახი ძველია თქვენ აქედა ხედა განარჩენი ყველაფერი იზოლირებულია თლიანად ეზოს თლიანად ეზოს ძემინო შალაპატ ყოფილი შემოვიდა ამკარებიდან ესე ვარი გასული ამკარებიდან საიდან თქვენ შემოგძახეთ რასაც პროკურატურა უაცხადებს ტყის მიმართულებით არის გასული აი ეს ორი კარებია წინაკარები და უკანაკარებიდან გაძურავ. უყურეთ ახლა ეს ერთი კარებია. ეს მეორეს თუ უკანაკარებს ეძახია. მაგალითად წოყოფილა მასში. თუ დაგმული სპექტაკლი არის. დღეს აით არის აქედან არის. რა, დღე იქნება სვანეთში, აქ რა უნდა დღე. დაო გამორჯანდი და მიმბრები და ის თები გადაიღეთ, რა ვიცი. საერთოდ გადაიღეთ. ანდრო სახში ვინ იმყოფებოდა? მე ვიმყოფებოდი. ანუ შიგნით იყავით? კი, შიგნით ვიყავით. მაგას გვეუბნებოდა რომ გარეთ არ გამოხვიდეთო. პირველად გავიდა ის ეზოსკარები გააღო მანქანაში ელაპარაკებოდა მეორედ გავიდა. ელაპარაკებოდა თუ რაღაცა მე რავი ნახევარი საათის მე შემოდია. შემოდია და რა იქნა თქვენი ძმაო. ერთი მანქანაში და იმახსოვრეთ რიცხვის ფერი ბამ 577. თქვენც აქ იყავით? ერთი ადამიანი როგორც ვიცი ჩვენ გარეთ არ დამხტარვართ. კარებთან მელოდება შიგნიდანო ანუ აქეთ. მე ზუსტად ვერ გეტყვით ის მანქანა სად ეყინა, მაგრამ უკვე ეს კარები რო იღება და რო იკეტება. მგონეთ? რომ ის ის სახს. ეს კარები გააღო და დაკეტა. დანარჩეს მე აღარაფერს ვერ ვიტყვი. და აი თვითონ იქ ერთი ეპიზოდი რომ არის ანუ სახთან დაკავშირებით არ გეკითხებით, როცა ამბობენ რომ ისულიყო ეგრეთ წოდებულ ღამის ბარში თუ როგორც იქ ვინ იმყოფებოდა მასთან ერთად შემთხვევით აქ ხომ არ არის ან ამასთან დაკავშირებით თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? თქვენ იყავით? საუბარი არც დაგვსვალდა მაშინაც ხან მოსხადე მე რო იყო რაღაც დაგმოს პოტატი თუ იყავით რაღაც ცოტა ისე უცნაურ გარემოში მოხდა ყველაფერი გაუგნებელი დაუჩი მაშინ ლაპარაკით ვერაფერ ვერ მოგესწრო ვერაფერ ვერ ლაპარაკით არ დაგვსვალდა ეს ასე ვთქვათ ეს ორი პოლიციელი ვინ გამოიძახ ანუ იქ იყო რამე ხმაური ან რა აბსო არანაირი რა ნეიტუ ტიპ ფაქტორში მოხდა ეს ყველაფერი შეესწრო 10 წუთი რა აი დავჯექით მოვითხოვეთ დაგვილაგეს და აი დაგვილაგეს და უსმუდინო დაგველია ვქოთ მოხდა ჩვენი აყვანა თან აყვანა მოხდა როგორც იცი შემოდის 4 მოსკი და დაბლა ეს ყრის დაბლა რაღაცა თქვენ არ დაკითხეს ამ არ დაკითხოთ ვინ იყავით რომ გადაგეყოთ ის ხო არა თუ კითხვით დაგეშვა